დაკლავს საქართველოს ბიომრავალფეროვნების დღე აღნიშნა გარემოს დაცვის სამინისტრომ. დღესთან დაკავშირებით თბილისში სხვადასხვა ღონისძიება გაიმართა, მოწყო თეატრალიზებული წარმოდგენა, მინისტრმა კი ფოტოკონკურსის გამარჯვებულები დააჯილდოვა. ბიომრავალფეროვნების დღის აღნიშვნას საქართველო მე-7 წელია უერთდება. სამწუხაროდ საქართველოში ჯერჯერობით ძალიან აქტიურად უფრო რამდენიმე სკოლა, ნუ 200-მდე სკოლა არის ხოლმე ასეთ პროცესებში ჩართული და იმედი მაქვს, რომ მომავალში უფრო და უფრო მეტი მოქალაქე მიიღებს ამ პროცესებში მონაწილეობას და გააცნობიერებს, რას ნიშნავს ბიომრავალფეროვნების დაცვა. ნებისმიერი პოზიტიური ნაბიჯი ერთრამეს გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ, რომ ეს არის ინვესტიცია სამომავლოდ. ეს არის მომავლისთვის შექმნილი ჯანმრთელი გარემო.